ხო, ბატონო. როგორ განწყობამ? კაი განწყობა არის, იქაც ახლა ესენი გამოდიან, რა ქვია, ეს არასამთავრობოები, ისინი მთელი შუა 6-7-ზე ხო იყვნენ და ეხლაც ეთერში არიან ყველანი. ხო, ვიღაც იმებს მოიყვანენ, ფცნობად სახეებს და ისევ მთელი დღე ეთერში იქნებიან. ესე იგი 10-ზე მიდიან იქა, რა ქვია, სასამართლოსთან ნაწილი ხალხის. და ჩვენი 3000 კაცი მოვა იქა, 2500 კაცი ჩვენი, პლუს კობა და ისა, რა ქვია, კიდევ ვიღაცები, ნუ 3000 კაცამდე მოვა რუსთავიორთან. კარვები და რაღაცეები გვაქვს, ყველაფერი გვაქვს და ნუ დაიწყებენ ისე ხვალ უკვე დამონტაჟებას და ყველაფერს რა. და ვერასაც მეუბნებიან, აკვა მაგათ ეგეთი სცენარი, რომ ჩვენი ხალხი რომ იქნება იქ თვითონაც მობილიზაცია გაუკეთონ 1-6-ას კაცს. ხო და იქ მოხდეს კლეში რაღაცა ამაში. ვიცი რომ მე პოლიცია მომდის და მე რუსთავია. პოლიცია და მე ისა ხო, ნუ ხო და აი ესეთი ის არის რა ქვია. მე ჩვენ ჩამოგყავს ახლა ვიღაც ვიღაცები ჩამოგყავს ცოტა ისეთი ხალხი და 50 ადრე სპეციალიზმელი და რაღაცა ეგეთი ხალხი სამეგრელოდან ჩამოგყავს აქ იქნებია ჩვენთან. მოიბიენ. დაიო. რა მე მგონია რომ ის არის რა მე მგონია რომ რაღაც ამყრალდა რა მაგრამ რა და რა აი ხო ხვალ გამოჩდება კიდე. კი. ოკეი. აჰა.